1951 წელს ბრიტანეთის დედაქალაქში პირველად გაიმართა მის ბიკინი აღსანიშნავია, რომ მაშინ ეს საცურაო კოსტუმი სულ ახალი შემოსული იყო მოდაში. ყველაფერი, რაც კონკურსის მონაწილეებს მოეთხოვებოდათ, ეს იყო სიმღერა, ცეკვა და საზღვაო სამოსის დემონსტრირება. Შოუ ერთგვარ სარეკლამო აქციას წარმოადგენდა, თუმცა გამარჯვებული მაინც გამოვლინდა. იგი შვედი კიკი ჰოკანსონი გახდა, ის ერთადერთი ადამიანია კონკურსის ისტორიაში, რომელსაც გამარჯვებულის ქვირგვინი ბიკინიში გამოწყობილს დაადგეს. კონკურსმა საზოგადოებაში უარყოფითი გამოხმაურება ჰპოვა, რის გამოც გადაწყდა, რომ კონკურსის მონაწილეები უფრო მეტად ჩაცმულები ყოფილიყვნენ. სახელწოდება მის მსოფლიო პრესამ გამოიგონა. კონკურსის მიმდინარეობის პირველი 10 წლეულის განმავლობაში გამარჯვებულები ეგრეთ წოდებული კონსერვატორული გლამურის დემონსტრირებას ახდენდნენ, როგორც ძველი ჰოლივუდის მსახიობები. წლის მის მსოფლიო ფრანგი დენის პერიე გახდა. მიუხედავად იმისა, რომ მოდური ჟურნალების ინდროინდელ სიმბოლოდ მოდელი ტვიგი მიიჩნეოდა, სილამაზის კონკურსზე მაინც ქვიშის საათის ფორმის მოდელები ფასობდნენ. ასე მაგალითად 1967 წელს გამარჯვებული პერუელი მადელეინ ჰარტოგ ბელი გახდა, ხოლო 1968 წელს ავსტრალიელი პენელოპე პლამერი. დისკოს ეპოქამ კონკურსში საკუთარი კორექტივები შეიტანა. საკარნავალო გარეგნობამ და რუჯმა მოწინავე პოზიციებზე ლათინო ამერიკელი ქალები გამოიყვანა. 1971 წლის მის მსოფლიო ბრაზილიელი ლუის ტავარეს პატერლე და 1975 წლის მის მსოფლიო პუერტორიკელი ფილნელიო მერსედესი გახდა. ეგრეთ წოდებული ნაჩოსის საბრძოლო მაკიაჟი, მკაცრი სილუეტი და ფართო მხრები კეთილი იყოს 80-იანი წლების შემობრძანება. იმდროინდელი ტრენდების ზურგის შექცევა ვერც ილამაზის კონკურსმა მოახერხა. 1984 წლის გამარჯვებული ვენესუელიდან ასტრიდ კაროლინა ჰერერა ირასაბალი და 1987 წლის გამარჯვებული ავსტრიიდან ულა ფაიგერშტოფერი გახდა. 90-იან წლებში პოპულარული ხდება მდიდრული და ბრჭყვიალა კაბები, ხოლო ფუმფულა სილუეტები საბოლოოდ ბარდება წარსულს. 1992 წლის მის მსოფლიო რუსი იულია კუროჩინკა და კონკურსის ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბოლივუდის ვარსკვლავი აიშვარია რაი 1994 წელს გახდა. ორიათასიანებში მოდაში სლავური გარეგნობა შემოვიდა, შედეგად გამარჯვებულები 2006 წელს ჩეხი კუჩაროვა და 2008 წელს რუსი ქსენია სუხინოვა გახდნენ. 2012 წელი იუი ვენსია ჩინეთი, 2013 წელი მეგან იანგი ფილიპინები. 14 დეკემბერს ლონდონში გამართული მის მსოფლიო 2014-ის გამარჯვებული სამხრეთ აფრიკის წარმომადგენელი როლი სტრაუსი გახდა.